გაუმარჯოს ხალხნებო როგორ ხართ შემოვიღალე დილამშვიდობის რაფერ ხართ ანუ ხანი ეს კაბა არ ჩამიცვი რაღაცა ვერ ვიხდენდი ხოლმე თითქოს მთელი 3 ლარი მაქვს შოპ-მარინაში მიცემული ესეთი მოკლეკლავით არის მუხლის ოდნავ ქვემოთ და გვერდზე შეხსნილი. ეხა მუხლის ოდნავ ქვემოთ აღარ არის, რომ გადამეტკიცა ამეწიეს, მაგრამ ანუ არ მიჭერს არაფერი, ძალიან მეკომფორტულა, ისე კაი გოგო ვარ, რომ არ გადავაგდე. შემოვიღალე. რომელია საათი 11:09 და ვიქალე. ამ დრომდე კარგად თან. ეხა ივანეთ წავიდა და ვერწუთი დავჭიქი. ვფიქრობ ეხა რომ ივანეს საროჭკას დავამთავრებ სანამ ლაშა მოვა და კომპიუტერს მომიტანს რომ დანარჩენებიც ისა ვქნა 2 მაქვს 3 წამს არა 3 მაქვს 3 წამს მოტანილი დღეს სამი საროჭკა მაქვს დასახატი ანუ 3-ს მოვახერხებ არ არის ისეთი ნახატები ანუ აი და ის რა ეხა განახებთ ერთს რა უნდა დაუხატო სასაცილო რა ანუ ეს არის უკანა ფონი ეს წინა მხარე და ესეც წინა მხარე ანუ ეს არის ერთი ადამიანის გიოსი ეხლა ვნახოთ ესე არა მე მგონი ინგლისურად იყო ეს თუ ხო ერთი არის მე მგონი ესა კალდუნა აუ ის ქურდულ მენტალიტეტის ნახატებს ვინც ვერ იტანს მაგისთვის ძალიან ძნელი აღსაქმელი იქნება ესეც ცხელი ძაღლიდან არის ეს ცხელი ძაღლიდან არის ადრე მაქვს ეს დახატული როგორც მახსოვს ერთი და მეორე არის აი ეს ქართულად წერია აგი ჯარის ფორმით. ხო და არ არის რა ისეთი ჰაი-ჰუი ნახატები, რომ ხოიედა მიძინება. დიდი ხანი მოუნდე. ხო და მოკლედ სანამ ლაშა მოვა, მაგ ყველაფერს მივხედავ. ამ ყველაფერს მივხედავ ივანესას რა დავამთავრებ, რომ მე ეგერი დავხატო. და პარალელურად სარეცხი. ეხა გავლა გამოვლით, რაღაცები შემოვაუთოვეთ, ცოტათი მოვაკელი და ძალიან გამიხარდა, ძალიან მიხარია. 1-2 გავლა გამოვლაც რო გავაკეთო, კაია. გარეთ არის შემოდგომი სამინდი ხალხნო, გუშინ ისეთი ბურუსი იყო, მართლა აი დეკემბერში რო იცის ხოლმე და ეგრე, აი ეგეთი ის იყო. და რაღაცა გაფენილი და გამშრალი სარეცხი დამინესტია და ეხა ეკა მაქვს შემოტანილი და ვაშრობ და მიმაქ. პარალელურად ვრეცხავ. ეს არის ივანეს საროჭკა, რომელსაც არ იცმევდა, შოპ-მარინაში ვიყიდე ესეც. კაი საროჭკა, ბამბაზიასავით არის და თუ შეიძლება ბამბაზიაც არის, არ ვიცი რა, სადა ეთიკეტი. ეტიკეტებს კიდე მე ვაჭრი ხოლმე. უი არ მომიჭრია მისთვის. ვეი, სადა ხარ? ნამეტანი გარეცხილია ეტიკეტი არ ეტყო. ხო და აღარ გადავაგდე შევინახე ეს შემოსაცმელები მიყვარს ძალიან და შევინახე ჩემთვის საჭმელზე ფიქრი მე მგონი არ მომიწევს დღეს იმიტომ რომ აქ რაღაცები თქვენ რასაკეთებთ თქვენ რა შვებით მე ხან ესე რომ ვზივარ საქმეს თვალებით ვაკეთებ ხოლმე კოკი ჭამე კოკი სამი დღეა კოკის მავიწყდება რომ საჭმელი ამოუტანო ვიცი რომ ცოტაღა აქ ანუ ცოტა ჰქონდა და ჭამდა ახლა მშიერი არ იყო მაგრამ ვიცოდი რომ ანუ უკვე ემაშვებოდა აკლდებოდა ყოველ ჩასვლაზე მავიწყებდა რომ ამომეტანა და წეღა რო იწყვიან სულზე მივსწარიკდებოდა უკვე შიმშილისაგან კოკი დიეტაზე იყავი გუშინ მიყურებს გაბურდღნული გებცები იცი როგორ მეძინება
მაგრამ თავს ვიკავებ ძალით, აი ძლივს, უბრალოდ ძალით კი ძლივს ვიკავებ თავს, რომ არ დავიძინო. იმიტომ რომ დავიძინო, მე უფრო ცუდ ხასიათზე ვიღვიძებ ხოლმე და პლუს უფრო ცუდ ხასიათზე ვდგები, რომ ვერ მაქვს ის მოსწრებული, რაც უნდა მომესწრო. ამიტომ არ ვიცინებ, რამდენად გამოფხიზლდები ახლა ადიელას ვრეცხავს არის მანქანაში და სადაც არის გამოირთვება ჩავალე სიცივეში ახლა სანამ იმას გავფენ და სხვა ერთი პირი კიდევ და შევყარო რაღაცები და გამოფხიზლდები. ესე იმავშვები რა, ესეთი დილა მიყვარს წყნარი დილა მარტო კავარ სახში და რაღაცა, მაგრამ აი მზე რო აღარ ანათებს, ისე მოქმედებს. გაზაფხულის მზე რო არ დაგვინახია ფაქტიურად, ისე მოქმედებს, რომ რა იცი, გაზაფხული არ გქონია ხალხო. სულ წვიმა გავიდა ეს თვეც, გადის. და რავი, ზედიზედ 2 დღე მზე არა ყოფილა. ნეტა როგორი ამინდები. გინახიათ საერთოდ, ამასაც ხო ვერ ენდობი. ამინდის პროგნოზი. დაგიწერენ მზე არისო, გახვალ და პალტო გაცვია და ტყავები აცვიათ ისევ და რავი. დღეს არის ან 5 საათზე გამოვა მზე. არა რა 5 საათზე ხარ. პირველ საათზე. ნახოთ რაღა დარჩა 2 საათი, რაღაცა მზისას ვერაფერს ვერ ვატყობ. ანუ 1 და იგივეა რა, 1 გრადუსით ზემოთ ქვემოთ, აი. ეხა აქ მზე აწერია, მაგრამ სად არის მზე? ან სადღაც 1 კვირა. მერე წვიმა, ვაიმე წვიმა. გაგახარებთ რა 28 მაისამდე, რაც აჩვენა, შვენიერი ამინდია ესეთი. აი ესე გამოხვიდე, იწუწუნო, წახვიდე დაწვე დაიძინო. სველები არ იყო, მაგრამ რაღაცა ნესტიანი მიჩვენებოდა და ისედაც ამ ნესტიან ტერიტორიაზე ნესტიანებს ხوار ჩავალაგებს იმას სარეცხს. და ესე ვაპროწიალებ რა. თა რატომღაც ბევრი ავიღე და შემოვიტანე. აძალა მედგა. არა უშავე ხა ერთ ორ წელს ავიღებ და დანცენს გაშრე. ესენი ნახეთ. ეს ქალბატონია. ქალბატონი წესით გაბერილი მუცლით. აქ ბაიები ყავ ამ ქალბატონს, დედას გოგო არის ეს, ჩემი პატარა. ის ნახეთ რა როგორ წერს. ისვენები. ეს არის კუხნაში ჩასატანი რამე რუმეები. აი აქ რამდენიმე ლაგა და ეს ხა დამრჩა. ნუ დაბლა არ დაგახედებთ რა ხდება, არა? აქ ეს დამრჩა და ეს არის ლაშას მაიკების სუ, რომელიც შემოდგომით დაუთოებულები მქონდა და ლაშას ველოდები რომ მითხრას რომ ანუ ეს კურტკები თუ აღარ უნდა ავიღო, რომ აქ ვერ დავკიდებ. რა ადგილია ნახეთ ერთი ბეწო და დავკიდო ხა საროჭკები კი ჯერ უნდა და რაღაცა, მაგრამ ეხა დავკიდო და მე რო იღეჭება რა აზრია გაუთხოვება. ხაში იგივე შევალაგებ და რომელიც ენდომება გაუსმევ, ეგეც შეიძლება, მაგრამ ეკვალაგებ ხოლმე მით რაღაცებს. რა ვიცი. ჯერ კი აქ ამინდები ისეთი არის, რომ რა ის არის, რა ქვია. რო კითხო რომელი გინდა მეთქი იტყვი შენ ახლა შენაო გაიხედე გარეთ. ივანე საროჭკა კიდია. ოიდედა. გუშინდა თქვენ კომენტარებზე მეც ვიცინე.
უпростоრად ის რო ისქენით ლაშას დარეგისტრირების შესახებ რომ მოვყევი გამოცდაზე ხო და გუშინაც ვცინოდით რომ მიდი გადიო და ორდნი იქნებით სტუდენტები რა მაგარი იქნება აი მე ეხა მეცინება თორე იმ წუთას ისე გავბრაზდი რომ რა იყოს რომ ამოდენა ხანია ჯერ ხო ძლივს დავარე დაიწყო რომ მეთქი всё თქო რა აღარ გეტყვი არაფერს თქო და კაცი დავარეგისტრირეთ იმ წუთას ხო გამებრაზა რა ეხა არ არის ისეთი პატარა თანხა ხო 30 ლარზე მეტი იყო რაღაცა პროცენტიც ხო წაიღო ბანკმა ხო გაისროლო მაგრამ მე იმდენი ვიცინეთ და გამოცდები არის ივლისშია ხო? მე მგონი ივლისში. ტერიტორიულად კი არ ვიცი სად იქნება ახლა გამოცდები. ალბათ ჯერ არც იმას შვებიან იტყვიან და მე მგონი გავყვები რა ვიცი იმ პერიოდში ვერ გავყვები როგორ ვერ გავყვები. ივლისის დასაწყისშია და თუ წავალთ მანქანით წავალთ ალბათ ლაშაც წამოვა და მარას ვიზავთ გავყვებით თორე ლაშაკი გავყვება. არქიტექტურაზე შეიტანა GPI-ში პრიორიტეტად ჩაწერა არ მახსოვს ინგლისურენოვანი თუ ქართულენოვანი. მოკლედ პირველი ან მეორე რა ეს არ ვიცი რომელი პირველი და რომელი მეორე წერი ერთი არის ინგლისურენოვანი არქიტექტურა და მეორე არის ქართული. ხოლო რომელი პირველი ჩაწერა ეგ არ ვიცი. მერე ჩაწერა ჯავახიშვილის რაღაცა ანუ უკვე აი არქიტექტურასთან მიახლოებული, მაგრამ არქიტექტურა არ არის. სივრცითი დიზაინი თუ მოკლედ რა რაღაცა რა. ისე რომ უბრალოდ ჩაიწერა რომ ძალიან უნდა კი არა და პრიორიტეტი არის არქიტექტურა ამისთვის, ისე რომ სხვა რაღაცა არც უფიქრია, უბრალოდ ერთ ცალს ვერ ჩაწერა რა, არავი უნდა ჩაწერო. ძალიან დიდი ის არის. ესე იგი, მთელი საქართველოს მასშტაბით 160 თუ 180 ბავშვი არის მიღებაზე რა. და რავი, თვითონ რო კითხო, არა, უკაცო ჩავაბარებო და რავი, მე კიდე მენერვიულება და ეს არა, ჩავაბარებო და ნეტავით ჩავაბაროს რომ მაგრად ნოცემ. ნეტავით ჩავაბაროს კარგი იყო. პარალელურად ოქტომბერში გახდება 18 წლის და რადგან კანონი არის შემოღებული ჯარის ამბავით, ძალიან მომწონს ეგ კანონი სხვათა შორის, რომ ანუ ხო არის რომ ჯერ ან ჯარში უნდა წახვიდე და მე ჩააბარო იყო და ან რო ჩააბარებ და დაამთავრებ, მე მითხარ ჯარში და მე სიტყვაზე აი იცი რა არ მომწონდა? აი მაგალითად ხარ სასწავლებელში დაამთავრე და რაღაცა გეგმები დაგესახა, რაღაცა ინტერესი გაგიჩნდა, რაღაცა სამუშაოს პერსპექტივა გამოჩნდა შენი პროფესიის მიმართ. ხო ნინო? ოჯახში ვარ და გელოდები. ხო, კაი, ეხლა უცებ ამოვირბენ. მიდი. გადი ცუგა. კაი, აბა ეს. კაი. დაგირე გადაგთხო გამომხედეთ რომ აღარ აყავ. უხშერა გითხარი რა, მეთქი შემოვაგდებ ცოტა ხანი. აბა ვერა, იმ წესიაში ჩავდივარ. უხშერა გითხარი. ზეპია მარია და მეჩხარება. მიდი, კაი, მიდი. თან სამსახურში მივდივარ მე. აჰა. გაქცე. კაი, ნინკო. ჩემი ბიძაშვილი ეს არ უჭკა უნდა მომიტანოს. გუშინ მომწერა და მე ვთხარი გელოდებოდი მეთქი რა, გელოდები, ამისი ლიზიც ამთავრებს ჩემი ბიძაშვილის შვილი და გელოდებოდი, როდის გაიღვიძებდი რომ სარუჭკაზე დახატვა რომ გინდა თქო. ხო და ხა შემომირბენს. ხო და ეგ იყო რა ცუდი, რაღაცა პერსპექტივა რომ გამოგიჩნდება და რაღაცა, ნუ იძულებული ხარ წახვიდე ჯარში, ხო? და მე სანამ ჯარს მორჩები კიდე ის რაც გინდო და გადაგინდება. და რაღაცა ირევიან ხოლმე და ეხლა მომწონს ის რომ პარალელურად მოხდება ჯარიც და სამსახურით, სასწავლებელიც და სასწავლებლის პირველი კურსი სანამ დახურავს ჯარი მორჩება. ძალიან კარგი. ჯარში წასვლას რაც შეეხება ზოგიერთი თავს იკავებს და რაღაცა მე ძალიან გულით მინდა რომ წავიდეს და აუცილებლად წავა.
ჯარში, ჯერ ხო ჩემი ოცნება იყო ჯარში წავსვლა და იმ პერიოდის ჯარი და ეხანდელი ჯარი კიდე სხვადასხვა არის. ეხლა ბარბარე რო იყო წასული გორის ბატალიონში ყავდა ლაშას წაყვანილი რაღაცა გარკვეული ნაწილი მოსწავლეები და ძალიან მოეწონათ, სადაც ჩემი კლასელი არის იქ და მე ძალიან მიყვარს კახა, აი სკოლიდანვე ჩემთვის იყო რაღაცა როგორ გითხრათ ადამიანი აი სურო ძიობს რომ რაღაცა ისწავლოს ეგეთი და აი პერსპექტიული თავის საქმეში სადაც არ უნდა მოხვედრილიყო. და მე ვთხარი რომ კახა მეთქი ბარბარისზე მოეწონა შენი ისა სიტუაცია მანდ რომ მანდ უშვებ მეთქი რა და ეხლა კიდე თუ შეიძლება რომ აირჩიო თუ როგორ იქნება რომ გადანაწილდეს თუ გადაისაქრას ძალიან მთელი გულით მენდომება რომ გორში იყოს იოანე. ხო და არა მაქვს მაგის ის პრობლემა რა რომ ვაიმე ჯარში რა უნდა და არა უნდა წავიდეს თან ეს აუცილებლად უნდა წავიდეს იმიტომ რომ ცოტა გააღვიძებენ. მოვიდა ჩემი ბიძაშვილი. ლიზიკოს საროჭკაც აქ მაქვს. ესე დავკიდე. მოგოდ ამას ამოვწევ ზემოთ რომ ჯერ ეს დავამთავრო. 4 საროჭკა გვაქვს დღეს დასახადი. და საღამოს კიდე ერთი უნდა მოიტანონ. ჩვენიერი რა გითხრათ. რა სერჩით. ხო და ერთ სიტყვით ჯარზე ვლაპარაკობდი რა და კაია. ჭირდება აუცილებლად ის რომ მაგრამ პრინციპში დამოუკიდებლობას როცა სჭირდება ხოლმე ანუ იმ ხრივ რომ მიხედოს და ეხაც უყურებს თავის ხა კალთაზე არ ამკიდია მაგრამ აი სხვანაირად რა გაგვიძება რომ უნდათ ხო იცი ეგ ეხა იქ რო იყო ბულგარეთში რო იყო ერთი კვირი შვენივრად მიხედა ხო თავის იქ ხوار ვიყავი წასული და რაღაც ხო და ბულგარეთი რო ჩამოვიდა გავიხედე და ჭურჭელთან ეძღავდა ხო დეგერთხე მე გაუარა ხო და სჭირდება არა ჯარი აუცილებელი აი ერთი წუთითაც არ მიფიქრია რომ აი მე ჯარში რა უნდა რატო არ უნდა წავიდეს სახში რომ გამიკეთოს ისწავლის კიდეც და ჯარსაც დამთავრებს ნუ მოკლედ რაც შეგვეძლო და რაც ხო მოიყვანი აქამდე და ეხა უკვე თავის მომავლის რაღაცა ნუ შენი ხელში წყობით რაღაცა მაგრამ უნდა თვითონ გადაწყვიტოს ხო ეს არქიტექტურაც რო არის ჩია ძალიან გამიხარდა არც ფიქრობდა მაგაზე ჩემი შეთავაზება იყო რომ მე რო შენ ასაკში ვიყო მეთქი და ინგლისური ეგ ვიცოდე მეთქი როგორც შენ რომ ცოდნოდა თქო და მათემატიკა ძალიან მიყვარდა და ხაზვა და ხატვა ხო ძალიან მიყვარდა რა და ინგლისურიც რომ ცოდნოდა მეთქი აუცილებლად მაგ პროფესიით წავიდოდი თქო შენ ადგილას მაინც მეთქი იფიქრე და სადაც ერთი წლის მერე თქვა რომ ისაო მაგას ავირჩევ და იმიტომ არა რომ მე უთხარი მე ისიც კი უთხარი რომ თუ შენ არ გინდა ის რომ მე მინდა არა მე უბრალოდ შენიდან გამომდინარე უფრო პერსპექტიული ეგ არის თქო და იფიქრა გადაწყვიტა ხო და მაგას ვამბობ ხა კი მოვიდა აქამდე და რაღაცა და უკვე იმხელაა რომ და ზოგადად მე ისიც უთხარი რომ ამის მომხრეც არა ვარ მაგალითად რომ აი დღეს რო სადღაცა შეიტანენ საბუთებს და აი მეორე წელს გადაწყვეტავენ რომ ეს არ უნდათ მთელი ამდენი ხანი ქონდა საფიქრალად დრო რომ გადაგეწყვიტა რა გინდოდა და სადმე რო შეხვალე ერთი წელი ისწავლი მე არ უნდა გაგახსენოს მოდი აბა ხა იქ ვისწავლო და არის შემთხვევები რომ მეორედ რო ჩააბარებენ იქ სადღაცა სხვაგან კიდე ახსენდებათ რომ მოდი აბა იქ წავი ეგ მე ვთხარი რავი თუ გინდა იარე მასე მაგრამ ვერ შედეგს ვერ დადებ შენ თავს ვერ იპოვი მთელი წელი ქონდა ამდენი ხანი საფიქრალად გადასაწყვეტად და რავი თუ ამდენი ხანი ვერ მიხვდი შენ რა გინდა მაშინ იარე ხო ხო და მაგის მომხრეც არა ვარ რომ წელს იქ შევიდეს მეორე წელს იქ მესამე წელს იქ და მარაჯამ სტუდენტი იყოს ლაშას ავიდე ხო ჩააბარე ახლა კი და დავარეგისტრირეთ კაცი ხო მე რამდენი ვიცი ხო და ეგ რა
ნახოთ. მეტი არაფერი შეგვიძლია უკვე ხა იმ ასაკშია, რომ აი ყველაფერი თვითონ უნდა გაიკვალოს. თავისი ტვინით და ცოდნით. ერთი ის მახარებს, რომ არ ნერვიულობს. რა, ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. წავედი ახლა. ის გამოირთვებოდა ყველა ვარიანტში წესით. 1-5 წუთიც დაველოდები, აქედან ჩანს ხოლმე მანქანა 8-ია. საერცხის მანქანა ის ციფერბლატი. ხო და ესენილა ვიფლაცუნებ რა ჩემთვის. და მე სადღაცას შემოგიერთდებით კიდევ. ბედნიერი დღე ყველას. ხასიათი არ გაგიფუჭოთ აი საზღარმა ამინდმა რა. აბა ჰე